57. Quando c'è sul tizio qua, va a colpare il zeno mio. რუსუდან პეტვიაშვილი ლისი ვერანდას ახალი ბინადარი გახდა. მაცხოვრებლები ხშირად იკრიბებიან და საკუთარი უბნის გამწვანებაზე თავად ზრუნავენ. მეზობლებს ცნობილი მხატვარი შეუერთდა. ძალიან დიდი ხანია ვეძებდი რაღაც სასიამოვნო ადგილს, სადაც იმუშაობა შეიძლება, რაღაც კაი ხედი იქნება და ძლივს მოძებნე და ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ აი თან გარემო ალამაზი, ხედი მაქ არაჩვეულებრივად თუ სამუშაოთ და ძალიან გახარებული ვარ. ყვავილების დარგვა ბარბეკიუთი სრულდება. მსგავს ღონისძიებებს ლისი დეველოპმენტი მაცხოვრებლებისთვის აწყობს. საშუალებაა იმის რომ უკეთესად გავიწყოთ მეზობლებმა ერთმანეთს. ურთიერთობების დამყარების საშუალებას გვაძლევს. ძალიან ბევრი ბავშვი არის, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ოჯახები არის. სწორედ გამწვანება და განსხვავებული ატმოსფერო გამოარჩევს ლისი ვერანდას სხვა უბნებისგან. ტერიტორიის 70% ახლად გაშენებულ პარკს ეთმობა, რაზეც ლანდშაფტის დიზაინერებმა იზრუნეს. წლების წინ აქ მხოლოდ ხრიოკი მიწა იყო, ახლა კი ბაღში 35 სახეობის მცენარე ხარობს. აი ისეთი იყო ზუსტად ეს ფერდობი. არაფრით განსხვავდებოდა და დღეს შეხედეთ როგორია. იყო მარტო რაღაც ძეძვები და აქა-იქ იყო იუდას ბუჩქები ამოსული. აქ უკვე გვაქვს მწვანე მინდორი ხასხასა, ყვავილებიანი, ხეებიანი. უნდა იგრძნო ადამიანმა, რომ ხარ ბუნებაში და არა რაღაც ხელოვნურ გარემოში. მიდგომა ჩვენი იყო ესეთი, რომ აქ შეგვექმნა ბუნებრივი, ძალიან ბუნებრივი გარემო. და რა ვიცი, მე მგონი მივახციეთ. დიზაინერმა მცენარეები ისე შეარჩია, რომ სკვერი წელიწადის ნებისმიერ დროს გამწვანებული იყოს. მინდოდა, რომ არამწვანე ხერხემალი შექმნილიყო მცენარეების, რომ ზამთარში არ დარჩეს მოტიტულებული. და წიწვიანებიდან შევარჩიეთ კედრები, ფიჭვები, კვიპაროსები და ფერთა გამაც უნდა ყოფილიყო. თრიმლები, რომელიც წითლდება შემოდგომაზე, იასამნები გვაქვს, ჩიტავაშლებია, ფოტინიებია. დარგვამდე მცენარეებს ლისი გრინში ახარებენ. ამ სანერგეში მარადმწვანე და ფოთოლმცვანი ხეები და ბუჩქები იტალიიდანაა ჩამოტანილი. აქ არის იშვიათი ჯიშის მცენარეების, იაპონური ნეკერჩხლისა და ყვავილების ფართო არჩევანი. ეს არის საკურა, იაპონური კანზანი, რომელიც იყვავილებს გაზაფხულზე ულამაზესი ვარდისფერი ყვავილობით. საკურას ყვავილობა იქნება ლისზე? იქნება ლისზე, გაზაფხულზე გვესტუმრეთ საკურას ყვავილობა ულამაზესი. მწვანე ქალაქის შექმნა და ეკოლოგიაზე ზრუნვა იყო ლისი ვერანდას აშენების მთავარი იდეა. პირველი ეტაპი თითქმის დასრულებულია, მხოლოდ რამდენიმე დუპლექსის ტიპის სახლის მშენებლობა მიმდინარეობს. ლისი ვერანდა არის ახალი თბილისის პირველი უბანი. იმის მაგალითი, თუ როგორ ხედავთ ჩვენ ახალ თბილისს. ეს პროექტი გულისხმობს ახალი ქალაქის მშენებლობას, რომელიც მთლიანად 350 ჰექტარს გულისხმობს განვითარების. ჩვენთვის მაღალი ხარისხი უკვე სტანდარტია, გამომდინარე აქედან, ჩვენ ხას უსმევთ იმას, რომ სიმწვანე, ლანდშაფტური დიზაინი და იმ ატმოსფეროს შექმნა არის ჩვენთვის ბევრად მნიშვნელოვანი. ჩვენ არ ვყიდით კვადრატულ მეტრს, ჩვენ ვყიდით ცხოვრების სტილს, რომელსაც ვთავაზობთ ჩვენს მომავალ მომხმარებლებს. ისი ვერანდას ტერიტორიაზეა ფიტნეს ცენტრი და ღია საცურაო აუზი. კომპანია ეკოლოგიის კუთხით მუდმივად აწარმოებს კვლევებს, რის მიხედვითაც სხვა უბნებთან შედარებით აქ ეკოლოგიურად სუფთა გარემოა. განაშენიანების ამ სტილის გამო მეოთხე წელია ევროპული უძრავი ქონების საერთაშორისო კონკურსის გამარჯვებულია. უკვე დაწყებულია თბილისის განაშენიანების მეორე ფაზა. აქ მთლიანად იქნება განაშენიანება გაკეთებული 7 ჰექტარზე. 160 ერთეული თუ იყო მანამდე შეთავაზებული, ამ შემთხვევაში 260 ერთეული იქნება შეთავაზებული მომავალ მოხმარებლებს. ჩვენ მოვიწვიეთ 15-მდე ლანდშაფტური დიზაინერი და ასევე წარჩინებული სტუდენტები. გარკვეულწოდ კონკურსის ტიპს ვატარებთ ახლა, რომ მივიღოთ საბოლოო ჯამში კრეატიული მწვანე უბანი. განაშენიანება იმავე პრინციპით გაგრძელდება. ტერიტორიის 70% გამწვანებას დაეთმობა. შენობებს კი ქართველი და უცხოელი არქიტექტორები დააპროექტებენ. გეგმის მიხედვით ხედი ყველა სახლს ექნება. ახალი თბილისის განვითარების შემადგენელი ნაწილია ლისის ტბის ტერიტორია. კომპანია ასევე გეგმავს სხვა ახალი განვითარების თვალსაზრისით ობიექტების გახსნას ამ ტერიტორიაზე. ლისისტის შემოსასვლელში თქვენ ნახავთ არის გივი ზალცბანიშვილის სახელობის სკოლა, ასევე გახსნით ლისი ლაუნჯი. კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც ახალ თბილისს უწოდებენ გოგირდის აბანოა. ამ ტერიტორიაზე თერმული წყლებია. 70-იან წლებში აქ აბანო იყო. ძველი ნაგებობის დემონტაჟი მოხდა და ახალი თანამედროვე არქიტექტურული შენობა აშენდა.
სპორტულ გამაჯანსაღებელ კომპლექსად გვინდათ ეს საბოლოო ჯამში ვაქციოთ და აგერ ხედავთ აქეთ მარცხენა მხარეს სტადიონია გაკეთებული, შიგნით ფიტნეს ცენტრი გვა გაკეთებული. ძირთად დატვირთვა რა თქმა უნდა გოგირდის აბანოზეა. ოჯახებით ამოდის აქ ხალხი და ისვენებს. არის როგორც საერთო, ასევე ინდივიდუალური ნომრები. ტერასაზე კი ფინური ტიპის აბანოს გაკეთებას გეგმავენ. დარბაზებშია საუნა, შხაპი და გოგირდის აუზები. აქვე ტარდება მასაჟი, ასევე სტუმრებს ტრადიციულად მექისე ემსახურება. ეს ობიექტები ახალი ქალაქის შემადგენელი ნაწილია გამორჩეული საცხოვრებელი ატმოსფერო, კარგად გამოსცადეს ლისი ვერანდას ბინადრებმა. ამიტომ საღამოს მათვე სტუმრეთ. დიახ, ეს არის ჩვენი სახლი. ჩვენა გადმოვედით ამ წლის თებერვალში. ეს არის დუპლექსი, ეს არის ზედა სართული და საძინებლები. ქვედა სართულზე გვაქვს სასადილო და პატარა ეზო. ჩხიკვაძეები ადრე კორპუსში ცხოვრობდნენ, ახლა ყველაზე მეტად ღია სივრცე ბავშვებისთვის უსაფრთხო და დიდი სათამაშო ეზო და საკუთარი ტერასა ხიბლავთ. აქ არის სიწყლარე მთელ თბილის გადაყურებს, მეზობლები ვიკრიფებით ერთად, რაც ასევე ძალიან კარგია, თითქოს აი ბავშვობას უბრუნდება ეს ყველაფერი. ბავშვობაში თბილის მე ესე მახსოვს. რაც უფრო გაშლილი იქნება ეს სივრცე და რაც უფრო მეტი ღიმილი, მეტი სიცილი დღის განმავლობაში, ეს არის მე მგონი დამატებითი პლუსი. თბილისის მეორე უბანი კი მაცხოვრებლებს ორ წელში მიიღებს. სწორედ ამ ვადაში იგეგმება მშენებლობის დასრულება.